მოგესალმებით. გამარჯობა, ზურა. დღევანდელი თემა იცი უკვე შენ რომ ჰიბრიდული და ელექტრო ავტომობილებთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო თემაა. შენი აზრი გვაინტერესებს, რა სიტყოდი ამ ავტომობილებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენი რეალობისთვის ძალიან მორგებული ავტომობილია. ხარჯის მხრივ ყველაფერს თითქმის ანახევრებს. იმიტომ რომ ვიცით რომ ჰიბრიდული ავტომობილი რაღაც გარკვეული სიჩქარე მუშაობს, ანუ დენზე, ასე ვთქვათ, ელექტროძრავით. შესაბამისად, იზოგება მაგალითად ზეთის შეცვლის ხანგრძლივობა იზრდება. ანუ თუ ცვლიდით ზეთს მაგალითად 5000 კილომეტრზე, შეგვიძლია შევცვალოთ ზეთი 10000 კილომეტრზე. იმიტომ რომ ამ ძრავს ნამუშევარი აქვს ნახევარი. ასევე ვიცით რომ ჰიბრიდული ავტომობილი მუხლუძე იტენება, ანუ ტენის თავის ელექტროძრავს, ანუ თავისი ელექტრომუხრუტი აქვს, რაც გამოიწვევს იმას, რომ სამუხრუტე ხუნდების ცვეთა გვაქვს ნაკლები, აღარ ვიძახი იმას, რომ საწვავის ხარჯი არის ბევრად ნაკლები. რა თქმა უნდა, გეთანხმები, ამას ერთ-ერთი მთავარი დაუმატოთ, რომ გამონაბოლქვი არის ნაკლები, აქაც ნახევრდება. და აქვე თუ ელექტროავტომობილზე ვისაუბრებთ, მაშინ დაახლოებით 4-ჯერ 5-ჯერ უფრო ნაკლები არის ხარჯი, რადგან მოდით დაუბრუნდეთ იმას, რომ შიდა წვის ძრავს აქვს დაახლოებით 25% მარგიქმედების კოეფიციენტი, ხოლო ელექტროძრავს აქვს 80%-ამდე. აქედან გამომდინარე, ძალიან ეკონომიურია. რა თქმა უნდა. მაგრამ არ შეიძლება რომ აქ მინუსებზეც არ ვისაუბროთ. მინუსი ელექტროავტომობილის და ჰიბრიდის ის არის, რომ ძველი ავტომობილი, როდესაც შემოდის ქვეყანაში, ამ შემთხვევაში 6 წლიდან 8 წლამდე არის ახალისებული და ზუსტად ეს ის პერიოდია, როდესაც ელექტრო, ანუ აკუმულატორების ვადა იწურება და აქედან გამომდინარე შეიძლება ზუსტად აი ამ პერიოდში მოხდეს აი ამ დეტალების შეცვლა. და ძალიან მაინტერესებს აი ამდენ აკუმულატორს სად წავიღებს. რა თქმა უნდა, უნდა იყოს სპეციალურად მისი უტილიზაციის რაღაც პირობები უნდა არსებობდეს და ასევე ის ელემენტები, რომლითაც დაუშვათ იგივე ბავშვი სათამაშოები იქნება თუ რაღაც ტექნიკა მუშაობს, ყველაფერს ყრიან, ესე იგი ნაგავში, ეს ნაგავს აყრელში, იცით რა ხდება სა ნაგავს აყრელზე, შემდეგ წვიმის დროს ის ჩაილექება მიწაში და ჩვენ უნკანში შეიძლება ამოგვივიდეს ის წყალი. რო წარმოვიდგინოთ სათამაშო ავტომობილის ელემენტი და მანქანის ავტომობილის, ჩვეულებრივი ავტომობილის ელემენტი რა მხოლოდ განსხვავება სიდიდეში და რადიაციაში, ანუ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადავყაროთ კუჩო ნაგავში, არც ქუჩაში და სპეციალური უტილიზაციის პირობები აუცილებლად უნდა ქონდეს ამ აკუმულატორებს. მოდი დათა, კიდევ ერთი რჩევა მინდა მივცე ჩვენს ტელემაყურებლებს, თუ უკანა მხრიდან არის დაზიანებული ავტომობილი, ანუ ჰიბრიდული ავტომობილი, შეიძლება შემთხვევაში გერმეტიზაცია ირღვევა და ის ორთქლი, რომელიც მჟავა, ანუ ეგრეთ წოდებული კისლადა გამოყოფს, ხდება სალონში და არა ატმოსფეროში. ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყოთ, როდესაც უკანა არის დაზიანებული, უკანა მხრიდან არის დაზიანებული ჰიბრიდული ავტომობილი ან ელექტრო ავტომობილი, უნდა მოვახდინოთ ქარხნულად მისი აღდგენა, რომ არ მოხდეს გერმეტიზაციის დარღვევა და არ მოხდეს ეს ყველაფერი, ეს შხამები სალონში. მე მგონი ვილაპარაკეთ დადებით მხარეზეც, ჰიბრიდული ავტომობილის და ელექტრო ავტომობილის და უარყოფით მხარეზეც. ხო. მედია გაიხარეს ერთი კვირით გემშვიდობები დათა. დროებით ზურა. მოდი შეხვედრამდე.